პირველი რომელია? ჯერ აქ საოცარი ჰაერია, საოცარი მიკროფლორა, საოცრება აქ და მე მართლა ძალიან ყურადღებიანი ექიმები არიან. აი ყოველდღიურად დილა, საღამო, შუა დღისას ყველა დიდი ყურადღებით ექცევა თვითეულ აქ მყოფ ადამიანს. სხვადასხვა კლინიკებში მკურნალობის შემდეგ პროფესორი გულიკო დევდარიანი პოსტკოვიდური გართულებებით აბასთუმნის ფილტვის ცენტრში მოხვდა. ვიდრე ჯანმრთელობასთან დაკავშირებული პრობლემები შეექმნებოდა, ცენტრის შესახებ მხოლოდ სხვებისგან სმენოდა. გაგონილს ნანახი ჯობსო, ამიტომ ყველა საჭირო დოკუმენტი შეაგროვა და აბასთუმნის ფილტვის ცენტრში მოსახვედრად კომისიის პასუხს დაელოდა. ამ საკვირველი კურორტის შესახებ ყველა მიცის, მაგრამ ალბათ ძალიან ცოტამ თუ იცის და ალბათ არც იციან ჯერჯერობით იმ კოლექტივის შესახებ, რომელიც აბასთუმნის ფილტვის ცენტრში მუშაობს. ესენი არიან გასაოცარი ადამიანები, ძალიან მაღალი კვალიფიკაციის ექიმები, საოცარ მედპერსონალი, სანიტრით დამთავრებული და დამლაგებლებით დამთავრებული ყველა რო შრომობს იმისთვის, რომ აქ მყოფმა ადამიანმა, მე აღარ ვიცი უკვე პაციენტი მქვია, დამსვენებელი მქვია, აქ მყოფმა ადამიანმა თავი იგრძნოს საუკეთესოდ. საუკეთესო პირობებია. განსაკუთრებული ყურადღება მინდა გავამახვილოს ის უფთავეზე, იმიტომ რომ როდესაც ასეთ ადგილას მივდივართ, ყველას ეგ გვაწუხებს ყველაზე მეტად, განსაკუთრებით ქალებს და დიასახლისებს. ი გამორჩეული სისუფთავე, გამორჩეული დღე და ღამე შრომობენ აქ, რომ აი სიწკრიალე იყოს. იდეალურად ფაქიზად არის აკაურობა მოვლილი. მადლობის მეტი არაფერი მეთქმის. უკვე ხვალ მივდივარ, გავიდა ეს 20 დღე და ძალიან ძალიან მადლობელი ვარ ყველასი. მადლიერი პაციენტები აბასთუმნის ფილტვის ცენტრს მრავლად ყავს, განსაკუთრებით ახლა ამ რეალობაში, როცა ქვეყანა კოვიდ პანდემიით არის მოცული. კლინიკა ბომონდის პედიატრიული განყოფილების ხელმძღვანელი ედი შერასათიანი მორიგი კოვიდ გადატანილი პაციენტია. კიდევ ერთი ადამიანი, ვისთვისაც აბასთუმნის ფილტვის ცენტრი ნამდვილი აღმოჩენა იყო. სიახლიეს პროგრამა, რა პროგრამითაც მე მოვხდი, პოსტკოვიდური რეაბილიტაციის პროგრამით, როგორც კოვიდ გადატანილი და როგორც კლინიკაში ნაყოფი პაციენტი, მოხდი აი სასიამოვნო გაუგებრობაში. არ მეგონა აქ თუ აღმოჩნდებოდია ნერ კაი პირობებში, იმიტომ რომ ნამდვილად კი, ვიცოდი რომ ახალი გაკეთებული იყო, მაგრამ თუ მართლა ასეთი კეთილმოსურნე და თბილი პერსონალი, ასეთი საინტერესო და ლამაზად და სუფთად გაკეთებული, ისე ძალიან კარგი კვება, კარგი პიროვნება, კარგი ბუნება, კარგი ჰაერი და მეტი რა მინდა. კარგი პირობები, კარგი ბუნება, საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი მომსახურება. ყველა ეს იკეთე 2021 წლიდან სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში კოვიდ გადატანილი პაციენტებისთვის რეაბილიტაციის კურსის გავლის შესაძლებლობის სახით გაჩნდა. კონკრეტულად კი მათთვის, ვისაც ახალმა კორონავირუსმა სასუნთქი სისტემის პრობლემები დაუტოვა. პაციენტები 20 დღის განმავლობაში ჩამოდიან ჩვენთან და გადიან ფილტვის ქრონიკული პათოლოგიების რეაბილიტაციას. ეს გულისხმობს სუნთქვით ვარჯიშებს, საჭიროების ამებს, მათ მეთვალყურეობს ექიმი პულმონოლოგი და ექიმი რეაბილიტოლოგი, რომელთა, ასე ვთქვათ, ერთობლივი შეთანხმების საფუძველზე ხორციელდება სარეაბილიტაციო გეგმის შედგენა და ეს გეგმა მოიცავს სუნთქვით ვარჯიშებს, პულმონოლოგის მეთვალყურეობას, ფიზიოპროცედურების ჩატარებას,
გამოყენება საჭიროებისამებრ, სამკურნალო მასაჟს, დიაგნოსტიკურ გამოკვლევას, სისხლის ლაბორატორიულ შემოწმებას გარკვეული პერიოდულობით, ასევე გარკვეულ ფიზიკურ ვარჯიშებს. მუდმივად 20 დღის განმავლობაში ეს პაციენტები არიან პულმონოლოგის, რეაბილიტოლოგის, მეთოდისტების მეთვალყურეობის ქვეშ და ხდება მათი ფილტვის ფუნქციური მდგომარეობის გაუმჯობესება. პოსტკოვიდური სიმპტომებით მოხდა აბასთუმნის ფილტვის ცენტრში თბილისის ხანდაზმულთა პანსიონატის დირექტორი დარეჯან თომაძეც. ამბობს, რომ COVID-19-ის დამარცხება გაუძნელდა და მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა არც ისე სახარბიელო იყო. თუმცა ეს მანამ, სანამ აქ, აბასთუმენში მოხდებოდა. იცით, აი ფეხი შემოდგმიდან უკვე გავიწყდება, რომ შენ ის სიმპტომები გაქვს კიდევ ისევ, რო გტკივა სახსრები, ქოშინი, გული დაღლა, აი ეს ყველაფერი გადადის მეორე ხარისხში. იმდენად კარგი სიტუაცია და იმდენად კარგი პირობებია. აბსოლუტურად, იცით, შეიძლება იყოს სანატომიური, მაგრამ სამედიცინო მომსახურება არ იყოს. ეს ერთმანეთშია, ტანდემია შერწყული. შემოდიხარ თუ არა იმ წუთში სისხლს იღებენ, იმ წუთში რენტგენი, იმ წუთში ექთან, იმ წუთში ექიმი. Ну, а руйте абсолютно თანამედროვე ტიპის აპარატურა არის, რომელიცაც იკვლევენ თუ კი რამე ოდნავ გაქ და შეგაწუხებს, ექთანი ყოველღამე მორიგეობს და დღეში ორჯერ სამჯერ წნევის გაზომა, წამლები. აი, იცით როგორ არის? რეაბილიტაცია და სამედიცინო დაწესებულება ერთმანეთშია შერწყული და აქედან გამომდინარე შენ გაქვს ყველა ის ფუფუნება, რომ შენ აღარ იფიქრო, რომ როდესღაც COVID-ით იყავი დაავადებული და შენ თუ გადარჩებოდი, ამაზე ფიქრობდი. არა, აი ჩვენ 20-დღიანი საგზურები ვართ ჩამოსული და უკვე მივდივართ პარასკევს და მე არასოდეს არ დამავეწყდა, მაგალითად ქალბატონის სოფოს ღიმილი, არასოდეს და ის სიტყვა და სიყვარული, რომელიც მან გამოიჩინა ჩვენს მიმართ. COVID-ს როდესაც მოიხდი, თურმე იმის შემდეგ იწყება შენი ორგანიზმის ომი ჯანმრთელობასთან მიმართებაში და იმის შემდეგ არის, რომ ხან ერთი დაავადება კტანჯავს და ხან მეორე და ასეთი ცენტრი გაძლევს საშუალებას. აი მე ახლა ხო გეუბნებით პარასკევს მივდივარ და მოხუცები მყავს 90-92 წლისები, ჩამოყვანილები აქ და პატარა გოგოშკებები და გოგოებო დავძახი. იმდენად კარგად არიან აგერ ანალოგიური აბაზანები შეგიძლია მიღ. Ну, არ ვიცი, ეს არის 64. იმას, რასაც ახლა წალკოტად და ოაზისად მოიხსენებენ, წლების განმავლობაში ერთი ყველასთვის საფრთხის შემცველი ავარიული შენობა იყო. ფონდი ქართოს დამსახურებით კი ამ ადგილმა სრული ტრანსფორმაცია განიცადა. თავად ცენტრის აშენება თავის დროზე მოხდა ფონდი ქართოს სრული მხარდაჭერით, პრაქტიკულად მათ უზრუნველყეს ახალი შენობის ახალ ტერიტორიაზე აშენება 100 წელზეა. აშენებული სრული ინფრასტრუქტურით, ყველაფერია იმისათვის, რომ კომფორტულად მოხდეს პაციენტების რეაბილიტაცია, დასვენება. რამდენიმე კომპონენტი, ასე ვთქვათ, იყოს ჩართული იმისათვის, რომ მათი მდგომარეობა გაუმჯობესდეს, ანუ მათი პათოლოგიები მაქსიმალურად იყოს მართული რეაბილიტაციის კომპონენტით. ასევე საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ იქნა დამტკიცებული ცენტრში ახლა უკვე წარმატებით მიმდინარე ახალი პროგრამა, რომელიც ფილტვის ქრონიკული დაავადებების რეაბილიტაციას გულისხმობს. პრაქტიკულად ჩემთვის არ არის ცნობილი ანალოგიური, ასე ვთქვათ, მიმართულება, თუ კი სადმე ტარდება. ამიტომ თამამად შემიძლია ვთქვა, რომ ეს არის ნამდვილად უნიკალური პროგრამა, რომელიც ხორციელდება სწორედ აქ აბასთუმნის ფილტვის ცენტრში. აბასთუმნის ფილტვის ცენტრში ყველა სიახლე ტუბერკულოზისა და ფილტვის დაავადებათა ეროვნული ცენტრის ხელშეწყობითა და გვერდში დგომით ხორციელდება. სწორედ ეს მოიაზრება იმის მიზეზად, რომ ცენტრი მოწოდების სიმაღლეზეა და ყველა გამოწვევას შესაბამისი ძალით უმკლავდება.
განსაკუთრებული აღნიშნის ღირსია. ტუბერკულოზისა და ფილტვის ცენტრი ბატონის აზეს უშუალო მონაწილეობით მუდმივად ხდება მეთოდური სამუშაოების განხორციელება ჩვენს პერსონალთან და ცენტრიდან ყოველთვის ვღებულობთ რეკომენდაციას და განსაკუთრებულ მხარდაჭერას თუ როგორ გაუმკლავდეთ ნებისმიერ ახალ გამოწვევას თუ მიმდინარე საკითხებს იმისათვის, რომ ერთ-ერთი საუკეთესო და წამყვანი იყოს ეს ცენტრი. მუდმივად ხდება ჩვენი თანამშრომლების გადამზადება. ტრენინგები, ჩვენ მუდმივად ჩართული ვართ უწყვეტი პროფესიული განვითარების პროგრამებში და ამ კუთხით ტუბერკულოზისა და ფილტვის ეროვნული ცენტრი დიდ მხარდაჭერას გვიცხადებს. ის მუდმივად არის ჩვენს გვერდით და შესაბამისად ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ვაფასებთ ჩვენ ყველანი ამას. სწორი მენეჯმენტისა და ასევე სწორად შერჩეული პროფესიონალი თანამშრომლების გარეშე ისეთ ბუნებრივად ჯანსაღ გარემოშიც ძნელია წარმატების მიღწევა, როგორიც თუნდაც აბასთუმანია. ცენტრის სიძლიერე სწორედ თითოეულ თანამშრომელზე დგას. ცენტრს ხელმძღვანელობს ნამდვილად გამორჩეული პროფესიით პულმონოლოგი, რომელიც ჩართულია ყველა ნიუანსში და ყველა საკითხში, რომელიც ცენტრის კეთილდღეობისთვის არის მნიშვნელოვანი და საინტერესო და იმისთვის, რომ ჩვენი პაციენტები კიდევ უფრო ბედნიერები და კმაყოფილები იყვნენ. პრაქტიკულად თავდაუზოგავად შრომობს და აუცილებლად უნდა ვთქვათ მადლობა ბატონ რეზოს მისამართით, რადგან პირადად არის ჩართული ყველა ნიუანსში და ყველა საკითხში, რომელიც მნიშვნელოვანია ცენტრის განვითარებისთვის, ცენტრის მომავლისთვის და საქართველოს მოქალაქეებისთვის, რომლებსაც აქვთ ეს უნიკალური შესაძლებლობა სახელმწიფოს სრული მხარდაჭერით აქ ხორციელდებოდეს ამიერკავკასიაში მინიმუმ და მსოფლიოში უნიკალური პროგრამა ფილტვის პათოლოგიათა რეაბილიტაციის კუთხით. მათ შორის კიდევ ერთხელ ხაზს გაუსვა ახალი კორონავირუსული ინფექციის გართულებების შემდგომი პერიოდი სწორედ ფილტვის პათოლოგიათა თვალსაზრისით. აბასთუმნის ფილტვის ცენტრი ფილტვის ქრონიკული პათოლოგიის მქონე ყველა პაციენტისთვის ღია. მათთვისაც, ვინც გარკვეულ კრიტერიუმებს აკმაყოფილებენ და სახელმწიფოს მხრიდან ფინანსდებიან და მათთვისაც, ვისაც ამ საოცარ ადგილას მოხვედრა საკუთარი ხარჯებით სურს. აბასთუმნის ფილტვის ცენტრი ადგილი, სადაც თავად ბუნება და ადამიანი საოცარი სინთეზით ზრუნავს მათზე, ვისაც ეს განსაკუთრებით სჭირდება.